ნახე თურმე რა გამოგვრჩა, მოგზაური ჰაკერი პარაზიტი. მისი სახელია ლემისენილა ბირდი. ეს გახლავთ ჭია ტრემატოდი, რომელიც რამოდენიმე სახეობის ჩიტის ორგანიზმში ცხოვრობს. როგორც კი ჩიტის ორგანიზმში დაიბადება ჭია, ეგრევე ცდილობს გამოაღწიოს იქედან. ნუ, რა თქმა უნდა, იქედან გამოდის ბუნებრივი გზებით. როგორც კი მიწაზე დაიშვება, მისი პირველი საცხოვრებელი ხდება ყველაზე ნელი არსება, ლოკოკინა. ხოლო როდესაც უკვე ცოტა გაიზრდება, იგი ცდილობს გადავიდეს მის ძირითად საცხოვრებელში, ანუ ამფიპოდში. ეს არის კიბოსნაირთა ჯგუფიდან პატარა კიბორჩხალა ასეთი. მოკლედ ეს ჩვენი ჭია შედის იმ კიბორჩხალის ორგანიზმში, რათა იქ გაიზარდოს. როდესაც წამოიზრდება, მას სჭირდება ისევ ჩიტის სხეულში დაბრუნება. აქ იწყება ყველაზე საინტერესო. ამ ჭიას შეუძლია იმ პატარა კიბორჩხალის გენეტიკური კოდის შეცვლა, რის შედეგადაც ეს კიბორჩხალა ხდება წითელი ფერის და ასევე მართვადი. ანუ ამ ჩვენ ჭიას შეუძლია უთხრას სად წავიდეს. გაყავს ღია გაშლილ ადგილას, ამას დაინახავს ჩიტი, ქვევით რაღაცა წითელი გემრიელობა არისო, დაეშვება, გადაყლაპავს და ყველაფერი თავიდან იწყება.